Michael Meskis სახელობის სტადიონზე საქართველოს 19 წლამდელი თანაკრებმა პოლონელ თანატოლებთან ამხანაგური მატჩი გამართა. ვასილ მაისურაძის გაწვრთნილმა ფეხბურთელებმა მეტოქე ანგარიშით 3-0 დაამარცხეს. საქართველოს ნაკრებში თავით ჯიქიამ, კიკაბიძემ და შენგელიამ გამოიჩინეს. ახალგაზრდა ფეხბურთელებს უფრო დიდი ანგარიშით შეეძლოთ მატჩის მოგება, მაგრამ გუნდის კაპიტანმა ნიკა ჭანტურიამ პენალტი ვერ გამოიყენა. მეორე შეხვედრას ქართველი და პოლონელი ფეხბურთელები 14 აგვისტოს მიხეილ მესხის სტადიონზე 18 საათზე გამართავენ. მაყოფილი ვარ თამაშით, ვიცით რა პოლონეთი რო ყველა ასაკში კარგი ნაკრებები ყავს. ჩამოვიდნენ აქ მოსაგება, ჩარშანაც ევროპის ჩემპიონატი და მისმოდეთ ამ გუნდს. კარგად ვითამაშეთ ბიჭებმა, ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის რომ მოგვეგო ეს თამაში და რა ვიცი, მადლობას ვუხდი გულ შემატკივარსაც და გოლს რაც შეეხება, რა ვიცი, ჩემი აზრით ჩვეულებრივი სათამაშო მომენტიდან გავიტანე, ძალიან გამიხარდა, რა თქმა უნდა. Ну, პირველ რიგში რაც შეეხება ამ ფორმაციის ხამსვამდე ნაკრები, დიდი ხანია არ შეკრებილოა, თითქმის ერთწლიანი პაუზა იყო და მე ვფიქრობ პირველი ტესტ მატჩი წარმატებით ჩავაბარეთ და მადლობა მინდა გადავხადო მოსულ გულშემატკივარს და ასევე თითოეულ ფეხბურთელს, ვინც გვაუნდებოდა.